ალბათ შენ შეამჩნევდი, რომ რაც დრო გადის, ფლაგმანური სმარტფონების გამორჩეული ფუნქციები და თვისებები ეტაპობრივად საშუალო და ბიუჯეტურ სეგმენტში ჩადის. აი, თუნდაც 121-იანი AMOLED ეკრანი Dolby Vision-ით და 1000 ნიტამდე განათებით, 108 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა, დიდი მოცულობის ელემენტი და 67-ვატიანი სუპერ სწრაფი დამუხტვა. ეს ყველაფერი, რაც ჩამოთვალე Xiaomi-ს ახალ 12 Lite-ს აქვს, რომელიც არა როგორც ფლაგმანები 3000 და 4000, არამედ 1250 ლარიღერს. დღევანდელ ვიდეოში კი ვნახოთ, რას გვაძლევს ეს სმარტფონი ამ ფასად. რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეს ჩვენი არხის გამოწერა, ამ ვიდეოს დალაიქება და დავიწყოთ. ზუსტად ამ ტელეფონის წინამორბედი Xiaomi 11 Lite ერთ-ერთი წარმატებული საშუალო კლასის სმარტფონი იყო წინა წელს, რომელიც ხელმისაწვდომ ფასში აერთიანებდა ძალიან კარგ მონაცემებს და ხარისხს. 12 Lite-ით ზუსტად ამ წარმატებულ შთამომავლობას აგრძელებს. სმარტფონის დიზაინი ძალიან მინიმალისტურადაა შესრულებული ტრენდული მოდკუთხედო ფორმით. ძალიან თხელია და რაც მთავარია, ჩატე. სულ რაღაც 7.3 მმ-ია სისქეში და 173 გრამს იწონის. ეს ყველაფერი კი პოლიკარბონატის აწყობის დამსახურებაა. მართალია, პრემიუმობისთვის ალუმინი და შუშა არ გვაქვს, მაგრამ ტელეფონი მაინც ძალიან სოლიდურად იგრძნობა ხელში და ნამდვილად ტოვებს პრემიუმ შთაბეჭდილებას. მისი ჭერისას არც ერთი წამით არ ვიფიქრე, რომ საშუალო კლასის სმარტფონია. თან ძალიან კომპაქტურია და ეგ მომწონს. წინა მხარეს დიდი 6.55 ინჩიანი ზომის AMOLED ეკრანია Full HD+ რეზოლუციით, რომელიც ისეთი ფლაგმანური პარამეტრებით აღჭურვილი, როგორიც HDR 10+ და Dolby Vision-ია მაქსიმალურად მკვეთრი კონტენტისთვის. ხო, სიკაშკაშე 950 nits აღწევს პიქსზე. აი, შედარებისთვის ზოგიერთ ფლაგმანს ეს მაჩვენებელი 800-დან ეწყება შესაბამისად, მზეში გამოყენება ამ ტელეფონის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს და გამოსახულებაც ძალიან მკვეთრია. ამ ყველაფერთან ერთად მომეწონა ისიც, რომ თვითონ ეკრანის გარშემო კანტები საკმაოდ წვრილია, რაც საშუალო და ბიუჯეტურ სმარტფონებში ზოგადად ძალიან ჭირს ხოლმე. თვითონ ზედა შუშაც გორილა გლას 5 დაცვითაა და თითისანებეჭდით აქვეა, რომელიც ოპტიკური აქვს. სწრაფად და სტაბილურად მუშაობს. ამ ყველაფერს დამატებული 120-ჰერციანი განახლების სიხშირეც გლუვის სკროლისთვის და ჩათვალეთ, ხელში ფლაგმანი გიჭირავთ. ობიექტურად რომ შევაფასოთ, ძალიან კარგი ეკრანია ამ ფასად. შიდა მახასიათებლებს რაც შეეხება, პროცესორად Snapdragon 778G გვაქვს, რაც 11 Lite-ის 732G-დან კარგი განახლებაა, თუმცა 11 Lite-ის ერთ-ერთ მოდელს 5G-ენი ვერსიას ასევე ეს კონკრეტული პროცესორი ჰქონდა, ამიტომაც შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ პროცესორი იგივე დარჩა. შიდა მეხსიერება 128 GB არის microSD სლოტის გარეშე, ხო, ოპერატიული LPDDR4X ტიპისაა და 8 GB. იმის მიუხედავად, რომ პროცესორი იგივე დარჩა, ძალიან კარგ წარმადობას იძლევა მაინც საშუალო კლასში. ბენჩმარკეთი Snapdragon 860-ის დონეზეა თითქმის. მაგრამ ის უპირატესობა აქვს, რომ throttling-ს და გადახურებას ბევრად გვიან იწყებს, რადგან ცოტათი უფრო ენერგოეფექტულია. შესაბამისად, გეიმინგისთვისაც ბევრად უფრო გამოსადეგი იქნება დიდხნიანი სეანსების ან დატვირთვის ქვეშ. სისტემას რაც შეეხება, ახალი Android 12 გვაქვს, რომლის ზემოთ MIUI ინტერფეისია და ძალიან კარგი ოპტიმიზაციის დამსახურებით გაჭედვებს, არსად შეხვდებით აბსოლუტურად. ამ ყველაფერს დამატებული ის ფაქტი, რომ Xiaomi გვპირდება, რომ სტანდარტულ ორწლიან გადახლებების ციკლს გაზრდის და უფრო მეტ ხანს იქნება ტელეფონები მხარდაჭერილი, რაც ძალიან კარგი სიახლეა Android ტელეფონებისთვის ზოგადად. რაც შეეხება, ის 4300 მილიამპერიანია და სუპერ სწრაფი დამუხტვა შეუძლია 67-ვატიანი დამტენით. 50%-ამდე 0-დან სულ რაღაც 13 წუთში იტანება, რაც ძალიან კარგი შედეგია. ხანგრძლივობით კი 6-7 საათს მიძლებდა სკრინონზე, შესაბამისად თელ დღეს უპრობლემოდ გაგიძლებთ. ერთადერთი ალბათ რაც ფლაგმანებიდან არ გვაქვს, IP67 დაცვა და უსადენო დამუხტვა. იმედი მაქვს მალე ეს პარამეტრებიც ჩამოვა საშუალო ბიუჯეტურ სეგმენტში, მაგრამ ყველაზე მეტად რამაც გამოუცა ამ ტელეფონში იყო ფაზიდან გამომდინარე ძალიან კარგი ვიბრაცია. ანუ ზოგადად ბიუჯეტურ და საშუალო კლასის სმარტფონებში ვიბრაციას საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას ისევე როგორც ფლაგმანურ სმარტფონებში. აქ კი ის X ღერძოვანია და ინტერფეისის სხვადასხვა ფიდბექები გათვლილია ვიბრაციით, რაც ძალიან მაგარია და დეტალებისადმი ძალიან დიდი ყურადღების მიქცევაა. გადავედით კამერაზე. მთავარი კამერა 64 მეგაპიქსელიდან გაორმაგდა და 108 მეგაპიქსელი გახდა F1.9 დიაფრაგმით. გვაქვს 8 მეგაპიქსელიანი ულტრაგანიერი და 2 მეგაპიქსელიანი მაკრო კამერაც. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება 108 მეგაპიქსელის რეჟიმის გააქტიურება, ისევე როგორც სხვა მაღალ მეგაპიქსელიანი სმარტფონები, ესეც საერთიანებს რამოდენიმე პიქსელს ერთში, რათა
საბოლოოდ 12 მეგაპიქსელიანი ფოტო მოგვცეს გაცილებით მკვეთრი გამოსახულებით. ფოტოები დღის განმავლობაში ძალიან მკვეთრი გამოდის მაღალი დინამიური დიაპაზონით. რა თქმა უნდა, ბევრი რამე პროცესორზეცაა დამოკიდებული დამუშავების მხრივ, თუმცა hardware-ის და software-ის ტანდემი ძალიან კარგ შედეგს იძლევა. ეს შედეგი ღამითაც რელევანტურია და Xiaomi ძალიან კარგი ღამის რეჟიმი აქვს, რომელიც კარგ და მკვეთრ ფოტოებს იძლევა დაბალ განათებაშიც. მართალია, სრულ სიბნელეში ცოტა grainy ჩანს, მაგრამ მაინც ძალიან კარგი შედეგია. ამ ყველაფერთან ერთად 4K ვიდეო ჩაწერაც გვაქვს 30 FPS-ში გიროსკოპული სტაბილიზაციით, რომელიც ასევე კარგად მუშაობს იმ ფონზე, რომ smartphone-ში ოპტიკური სტაბილიზაცია არ არის. საბოლოო ჯამში 1250 ლარად Xiaomi 12 Lite, როგორც ხედავთ, ფლაგმანების საკმაოდ ბევრ თვისებას აერთიანებს, როგორიცაა ძალიან კარგი AMOLED ეკრანი, 18 მეგაპიქსელიანი კამერა, ძლიერი ელემენტი, სუპერ სწრაფი 67 ვატიანი დამუხტვით და ძალიან თხელი და მინიმალისტური корпуსი. ფლაგმანებიდან, როგორც აღნიშნე, არ არის უსადენო დამუხტვა, ალუმინისა და შუშის პრემიალური корпуსი და IP67 დაცვა, მაგრამ ამ ფასად ჯერჯერობით მეტი არც უნდა მოვითხოვოთ. ერთ რამაში გამოგიტყდებით, Xiaomi smartphone-ებისადმი დიდი სიმპათია არასოდეს არ მქონია, თუმცა ამ smartphone-მა ეს ყველაფერი შემიცვალა და ძალიან მომეწონა ის ყველაფერი, რაც Xiaomi-მ ბოლო წლებში გააკეთა, თუნდაც ახალი MIUI-ის ინტერფეისი, რომელიც ძალიან მინიმალისტური გახდა და რაც მთავარია, ძალიან სწრაფი, რადგან ჩემივე გამოცდილებით ამ smartphone-თან ეტყობა, რომ hardware-ი და software-ი ერთად მუშაობენ ძალიან კარგ ტანდემში და ამ smartphone-ზე რეალურად ძალიან კარგად იმუშავეს. ამ smartphone-ის განხილვის შემდეგ აშკარად Xiaomi-ს ფლაგმანი smartphone-ებიც უნდა განვიხილო. მოკლედ, როგორც ყოველთვის აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, Instagram-ი, TikTok-ი, მე კი მომდენო ვიდეოში დაგიბრუნდებით. დროებით.